Me var Manana, 64 წლის. Ბავშვობიდან მიყვარს ყვავილები. Იმიტომ რომ გავიზარდე ისეთ ოჯახში, სადაც დედას ძალიან უყვარდა ყვავილები და ალბათ დამრჩა მეც. Ჩვენ პატარა სახლში ვცხოვრობდით, პატარა ეზოთი. Ორ მანქანას ვერ გააჩერებდი, მაგრამ იმდენად მიყვარდა ყვავილები, რომ ქოთნებით შემქონდა და ეზოში ვალაგებდი და აი ეს უბრალო ბალახსაც კი ქუჩაში ვგლეჯავდი და შემქონდა რომ ეზოსთვის იმწვანე გამეკეთებინა. Მერე როცა გამოჩნდა ეს სახლი გასაყიდად, ჩემო უღლეს არ მოვდევდი აქეთ, რომ არ მინდოდა ცოტა განაპირა მხარე იყო ხევი და არ მინდოდა აქეთ გადმოსვლა. Mara mitra ro tsamudi erti ubralot shekhede ikneba mogetsonoso ro viqidot espinao. Rodesats shemovedi ezoshi davinakhe triali mindori es iqo aprilis tve da akhali mobibinebuli lamazi ezo. Imdenat mometsona ro tkvi ak zalyan karki baghi gashendeba mitkvi da chavitkvi imdghidan da albat იმ დღიდანვე დავიწყე მართლა შევიძინეთ უკვე ეს ეზო და დავიწყე იმ დღიდანვე ამ ბაღის გაშენება. მოგწანდით. Უფრო მეტად გავამახვილე ყურადღება მარადმწვანე მცენარეებზე. Იმიტომ რომ ზამთარშიც აი ესეთივე ლამაზია როგორიც ახლა. Აი ეს არის კოლხური ფსა. აი ეს კოლხური ფსა. Ესენი არ არის კორხულები, ესენი ჩვეულებრივი ბზებია, ესენი კორხული ბზებია და ვფიქრობ, რომ ესენი უნდა ძალიან ბევრი გავამრავლო, იმიტომ ძალიან ლამაზიც არის და მართლაც რომ გადაშენების გზაზე ამისული უკვე და მინდა რომ ბევრი იყოს. აი ეს უბრალო ფათალო ქვია თუ რავისვია, რავის სხვადასხვა სახელს ეძახიან, მაგრამ რაღაცას ვქმნი ჩემი ხელით, რომ ლამაზად გამოვიდეს. Dar eu și mă uit pe care o titcos ca de mod disimit în cotni din da. Dar asta și la mazia. Caldi o jachit, da bachit, sota, zmeli, e mare mai și pe lucru. Esme mă va hrăpom. Tavi su pali dro, ce mi? Da su e nebis dro. O jachit rândă, da vi su e nebis dro. Ce mi da su e nebis dro, are ce mi cu avile. Stilop, zalian stilop. Ai imdena de mihoars, da mi geretro. Rotendeba mihari, iar unda mi cu avile și cam mult. Ჩემთვის არის ეს არის არ ვიცი რა არის არ ვიცი. ამას გამიგებს ყველა მეყვავილე, ვისაც ბაღი აქვს და ყვავილები აქვს. 100 სახეობის ვარდი მაქვს. აი რო ვთქვა რომ ახლა ძალიან ძალიან ბევრი არა, მაგრამ 100 სახეობა მაქვს მაინც ვარდები. აი აქ ამაკ პატარა გუბურა. რომელშიც მისხედან დუმფარა ყვავილები და რა ვიცი, ყავის და ყავის, ყავის და ყავის. ეხლა იმდენად მაღალი ფოთლები აქვს, რომ ქვეშიდან ყვავილი უკვე აღარა ჩანს. არა და ძალიან ლამაზი ყვავილები აქვს. მარტო ჩემს ყვავილებს ჩემთვის ფასი არა აქვს, თუ დამფასებელი არა ყავს, თუ შემფასებელი არა ყავს. რა თქმა უნდა, როგორიც არის მე ესეთი მიყვარს, მაგრამ როცა ადამიანებისგან კმაყოფილებას იღებ, ეგ უფრო დიდი ემოციაა ჩემთვის. Упро злиერდები და უფრო მინდა რომ მეტი და მეტი კარგად გავაკეთო. ვიცოდი რომ აქ გაშედებოდა ლამაზი ბაღი. რა თქმა უნდა სიძნელეებს წავაწყდებოდი, იმიტომ რომ არის ქვიანი ადგილი და ძალიან ძნელია, მაგრამ სიყვარული თურმე სხვებს მოითხოვს რა და შევეცადე რომ გამეკეთებინა და ეს ცდელობა დამეფასდა.